არის პასუხი? არა, რა გააკეთებ? ვიყარი, იქნება არ მოსახლე პედაგოგი მეგონი არა. არაფერი შეგეშალ. აი თქვენ ხართ შესწავლილი თქვენაც. და მე მგონი აღარ იქნება ესე ძალიან გუნავდეს. მეგობრებო, არ გიტეხება რა მოგვივიდა. აქ არის ის იმას მოხდა. აბა ეს როგორ გავიხადე? რა გაინტერესებს გეტყვით ეხლა აბატონო, ერთი წავ. აკა საფუძვლად მოხვედით. ვინ არიან? არ ვაქიები. აბატონო, ბატონო, ერთი წავ. სასიაო ჩემი ვისაუბროთ. რაღაც იცის მოგზაურ, ან ჩვენ მოგისმინეთ, ან ჩვენ მოგისმინეთ. არა, ჩვენ მოვედით, იმიტომ რომ ჩვენი გულისხმობთ. რა გისმინეთ, რა არა, თქვენ რა შუაში. მოიწიეთ, მოდი მოусმინო ჯერ და მოგთავსეთ პასუხი. მოვისმინო. არის კონკრეტულად რა. თუ აპრიორი ამბობ იმას, რომ ერთმანეთის არ გვჯდება. მე ხა დღეს რაც არ უნდა გითხრა, ერთი საუბრობ. თუ რაც არ უნდა გითხრა დღეს აპრიორი ამას არ დავიჯერე. დავთავრებინეთ რა ბატონო. გავიგეთ ხალბატონო ძალიან ისა. ძალიან გაბლაზებული არა მაქვს. ვისაუბროთ ჯერ და მერე ვისაუბროთ. და თქვი რატომ მოდი? რა მაშინ რაცალება აუღარებთ? მოდი პოლიტიკური მაშინ რო გადავალთ. აქ არ ვარ ვარ პედაგოგები და მათი საუბარს და გვაცალეთ საუბარი. ვისაუბრეთ თქვენ და მერე ვისაუბრეთ ჩვენ. მე ვისაუბრე და მაშინ გვაცალეთ ხელი. არა, ჯერ ახლა იქაც მინდა ბუდიში რომ ამას ვიმეორებ. მე ვიყავი სამგორის მანძილზე. სანამ მოვიდოდი ამ პოზიციაზე, სადაც ვარ. და ძალიან კარგად მისვლის და ვიცი და არასდროს ხალხთან ურთიერთობა არ დამჭირვებია თუ ვინმე იცის სამგორის. შეგვიძლია არა, ჯერ რაღა ამ თანამდებობაზე აღდებული დამოკიდებულია. არა, რაღა ამ თანამდებობაზე დაგნიშნეთ, ალბათ დავაცადოთ საუბარი, მოვისვინოთ, გვაინტერესებს. ხალხი არის და გვასაუბრებ რა. რომელსაც შეგიძლია ჭეშმარიტებაზე ისაუბროთ, ეგრე არ არის. მეც მაქვს პრეტენზია, რომ რასაც მე ვამბობ. მე მოусმინოთ რა იყო. იქ ის ლაპარაკობს ეს ადამიანი. უბრალოდ იმიტომ, რომ ეს სიტუაცია შექმნათ, მაშინ იყავი. ძალიან დიდი გვერდის მოგიხდით, შეიძლება ასე კითხვებზე უფროსურად. ჩვენ ძალიან ბევრი გვაქვს საქმე და არ აი ბატონო, რას იძახის ადამიანს? მისთვის მოიწვიე. მე დაამისა ვარ. მე შემიძლია ნებისმიერი აზრის მოსმენა, რა ვთქვი, თავის თავში. თუ ჩვენ შეგვიძლია, თუ მე მესმის აბსოლუტურად ბიზიარებ, ხო? მართლები, როცა ვამბობ, რომ არ არის ნორმალური, რომ 4 წელი სკოლა თან შენდება, თან არ შენდება. აბსოლუტურად მართალი. 5, 4-ც არ არის ნორმალური. 5 მით უმეტეს არ არის ნორმალური. და ესე არ უნდა ხდებოდეს. თქვენ არ გინახავთ კიდე სად დავდივარ და რა პირობებში ვსწავლობ. ჩემთვის შეუძლებელია მართლა თქვენთან ბოდიშვით ხო, მაგრამ